Anticorupțiile biuro suprosis Helșeu Heblobis garanti sa canum de bludone ze gani sa scrabă. Și asta va mi se ciule pe visințire, ba biuro stomaze amțutep și mimdinare obs. Si ahlis mihadui biuro suprosis mirsis li samart le brevide, ne șa sa zlebeli kneba hod, parlamentis cine sa ritahmovit. Amestan zus de bătanam de bobis piris cone brevi declarații, monitoring și sagit habit. Ciule ba muicaus anticorupțiile biuro suprosis de tanam de bobis pirtatuis, narcologiul și emotime vestan dacă și rebu sagit habsat. Kideverti sa canum de bot ciule ba. Romelis stresul da inițier de bari, specialuri sagamodzebe samsahuri sakminobastan dakavshirebuli siakhle. Dokumentshi aghnishnulia rom Venetsiis komisiis rekomendatsiebidan gamomdinare specialuri sagamodzebe samsahurs uplebamosileba mianicheba sakutari iniciativit nebismier dros gamooknos angarishi im temebze da sakmianobaze rats mistvis mnishnelovania. Garda amisa sakhalkho damtsveli uplebamosili khdeba specialuri sagamodzebe samsahuris shesakheb kanonit gatvolitsnebuli sakonkurso komisiieshi mismier dasanishne tsevri konkursis care se șerchios. Am ori samsahuri, suprosistuis, imunitetis, șecerebis, kadatskvatelebis, kvorumi, da damseta umravlesobidan, ka izdeba, suri shemadgelnobis, umravlesobamde. Da meekse izdeba, special sagamodzio samsahuri, sagamodziebo, kvemdebareoba, da mis kvemdebareobashi iknemen aseve prokurorebits. Antikorupciul biuros, suprosistuis, gindeba, imuniteti. Sisxis samartlebi devnis dakavebis da chrekis mimart imave kharisxis rats aqs specialu sagamodzio samsakhuris da specialu monatsiebis datsvis personal monatsiebis datsvis samsakhuris uprosebs da akats imunitetis shecherebis gadatsqvetlebas miigebs parlament antikorrupcio biuros enicheba uplevamosileba ganakhortsios egre tsodebuli specialuri administratsiuli tsarmoeba რომელიც მოიცავს ისეთ ღონისძიებებს, როგორც არის პირის გამოკითხვა, პირის მაგისტრატი მოსამართლის წინაშე დაკითხვა, საჯარო დაწესებულებებისგან, ფიზიკური და იურიდიული პირებისგან, სხვა სუბიექტებისგან ინფორმაციის გამოთხოვა. ქონებრივი დეკლარაციებთან დაკავშირებით განისაზღვრა პერიოდი, როდესაც ანტიკორუფციულ ბიურო ქონებრივი დეკლარაციის წარდგენის შემდეგ თავად გააკეთებს პირველად შემოწმებას ერთი თვის განმავლობაში და ხარვეზებთან დაკავშირებით, თუ კი აღმოჩნდება რაიმე ხარვეზე მიუთითებს დეკლარანტს და მისცემს დროს დეკლარაციის შესასწორებლად. ანტიკორუფციულ ბიუროს ენიჭება უფლებამოსილება მამხილებლის სტატუსის მინიჭებისა, მამხილებლის პირის მიმართ და ასევე სამართლებრივი და ფსიქოლოგიური დახმარების გაწევისა.